და ცოტახნის წინ საშელახსრულა სამინისტროს ციხეში დარდასრული პატიმრის დარდასრულ პატიმართან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. მშარდებულ მიხეილ ბაზაზიანის დარდაცვალების მიზეზი რუსის ძალთა დაავადება, ისევე როგორც ყველა შემთხვევაში ამ ფართან დაკავშირებით მყისიერად დაინიშნა ექსპერტიზენ ადგომიერ განცხადებაში. სხვა ვერსიებს დარდაცვალებასთან დაკავშირებით სამინისტრო კატეგორიულად უარყოფს. სამწუხაროა, რომ ასეთი ტრაგიკული შემთხვევის გამოყენებით ზოგიერთი სუბიექტი ცდილობს შეცდომაში შეიყვანოს საზოგადოება. სამინისტრო მოუწოდებს ყველა მხარეს თავი შეიკავოს წინასწარი შეფასებებისა და დეზინფორმაციის გავრცელებისგან, საშელახსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა. სამინისტრო ღრმა მწუხარებას გამოხატავს მშარდებულ ბაზაზიანის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ეს იყო საშელახსრულების სამინისტროს განცხადება.